დიდი თხოვნაა, სანამ ვიდეო დაიწყება დალაიქოთ და გამოიწეროთ. მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ დღეს ჩვენ ვაგრძელებთ ისევ Minecraft-ის თამაშს, ერთ ბლოკზე გადარჩენას, ხო და ახლა კი ინტრო და წავედით. Subscribe and like! ისა, კაი. აქ უკვე ნუ ხე მოუჭერი. სანამ ვიდეოს დავიწყებდი. ხო და ეს ორი ხეით დავრგოთ ეხა. ხო და ცუდი ინფორმაცია მაქვს, ამ ვიდეოს ვიღებ ხელმოტეხილი, დიახ. სამწუხაროა. ხიფათა ვარ, რა ვქნა? <gasps> გადამივარდა ერთი ხე. მომეცი. არა, კიდე აქ დამერგო. აი აქ, მარგო. ხო და ხო და რაღაცების გაკეთება გამიჭირდება. კაი, ეხლა გავაგრძელოთ. მოტყდი, ესე. ჩეხვა გავაგრძელოთ. ოპა, შემდეგ ლეველზეც გადავედით უკვე და ცხოვრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ აქაურობა გამილამაზეთ და ბალახი აღარ არის. ჯგირები ხართ ძალიან. რა გააკეთეთ ბიჭო, ჰა? არა ეს როგორ გამიბედით, ჰა? ეხლა გაიცით ორი დაკალი ორივით. ეგრე. ხო და ეგრე ბიჭო. ვა, what the fuck? ჩვენ თუ არ გინდა ეხა ჩავარდე და ჩაგიყოლო. აუ ვეღარ ვიღებ ჩესტი, უნდა ჩავალო რაღაცეები. ჩესტი მოდი აქ. კაი, ჯერ არ მინდა, არც ეს არ მინდა. ეს ხმალები რატო მაქვს ამდენი? ბოუნ მილიც არ მინდა, ეხა ჩემით აღარ გავზრდი უკვე ამ ხეებს. ესენიც არ მინდა ჯერჯერობით, არც ეს არ მინდა, არც ეს არ მინდა, ესეც არ მინდა, ესეც არ მინდა, არც სამი crafting table-ი არ მინდა. არც 12 ესა, რა ქვია, სტიკი, ესენიც ჯერ არ მჭირდება, ეს ძვალიც ჯერ არ მინდა თუ ძაღლი არა მომივიდა. ესენი გადავამუშავებ ამ ხეებს. ესეც არ მინდა, ესეც არ მინდა. არც ეს არ მინდა. პური მინდა. Golden apple მინდა, საჭმელი მინდა, ეგ არის ყველაფერი მინდა. თხოვთ. ვიხმართ რომ გამატაროთ. თუ შეიძლება რომ გამატაროთ. რა ვქნა ეხ შემთხვევით? ბოდიში გიხმართ. არ მინდოდა. არა ვაფშე არ მინდოდა ძმა, მაგრამ კაი. ეგ არის. კაი, დროა წი ჩვენი სახლისთვის ადგილი გამოვყოთ. ნუ პრინციპში აქითა მხარე უფრო დიდია ჩვენი სახლისთვის. თუ შუაში ჩავდგა სახლი. ძალიან ბევრი ცხვრები კი მყავს ახლა აქანე. რა არის რეს მიგდებს ძმა, რა თმინდა ესე. მიწაზე ვარ გადასული თუ რა არის? ფუტკარია მომიგდო. კიდე ფუტკარი, ჰა, რამდენი ხართ? აღარ მჭირდებით, აღარ. კაი. ეხა ჩვენ აუ ძალიან ბევრნი არიან. კაი, ნუ სახლს ავაშენებ და დაგიბრუნდებით, წავედ. მოკლედ დავაშენე ძლივს ცალი ხელით რაღაცა აჩხა ფაჩხა ესე გამოიყურება. ხო. ვეცადე ლამაზი გამეკეთებინა, არ არის ლამაზი, ვიცი. და გადავწყვიტე, რომ აქ ხო ცხოველებს მიგდებს ხოლმე. და ცხოველები აქ შევკრიბო, კარგად შევკრიბო. და მერე ცალკე ბაზას გავუკეთებ ცხოველებას და იქნებიან იქ თავისთვის.. აი აქ განათებები ხო არაა დასამატებელი? არა, არ არის. ნუ იატაკიც ესეთი გავაკეთე. უხდებიან, რა ვიცი, ჩემი აზრით უხდება რა. და ხო, ვაცი ეხა გავაგრძელოთ უკვე. ნელ-ნელა. აი პირველი ცხოველიც ჩვენს სახლუკაში. აჰა. აღარ გვეტყვი, მე მგონი რაღაცეები თან ცხოველები უკვე ცხოველები ამოვხოცე. უკვე აღარ გვეტევ აი. ხო, ნუ ცხოველები ყველა ვარიანტში უნდა მომეკლა, თორე აზრი არა აქვს რა ისე. აი არანაირი აზრი არა აქვს ისე. ეს ბლოკები დამრჩა. შანსი არაა, სხვას ნუ ვერაფერს ვერ ვიზავდი. ამიტომ ესე უნდა გამეკეთებინო. ეა. მაგრამ ჩასალაგებელი გვაქვს კიდე რაღაცეები. ოხ. აი მარცხენა ხელი რაღაცნაირად. არ ვარ მიმარცხენე, მაგრამ არ მემორჩილება რა. თუ არ ვცდები ეხა მე მაქვს სამი მატყლი. ბრა. ჰა? აი ოთხი მატყლი დაჟე. ხო და შავი საწოლიც გვექნება. რაც კარგია, უკვე საწოლი გვაქვს და ხაფშუებს გავაკეთებთ. სად არის ჩვენი? ესე, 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 ესე და ერთიც და ე. აა, პირიქითა, ჰე. აი ეხლა უკვე მივიღებთ. ეგ არის. ხო. ყველაფერი მზად არის. ხო, მზად არა, ნუ საწოლიც დავდგით, დავიძინეთ კიდევაც, გაგვითენდა კიდევაც, ერთი გარეთ გავიკეტო. აუ, გაწმინდა, აი რა ბედი მაქვს, იმენა. გარეთ გავედი თუ არა გაწვიმდა. და ეს ხეები, გამოაბა. აი მოდი გამოაბა. ვერ გამოხვალ. რო ვერ ეტევი, არ უნდა შეებორძიკო? შეებორძიკო რა აღარ და შეთრინო. ოპა, მეორე ცხოველი. მოკლედ რა, ყველა მე უნდა გავატარო ესე იგი. უკვე ოთხი ცხოველი გვყავს, ხუთი. ნაუ, ძმა გაიტენება ჩვენი სახლი. გაიტენება კი არა და მოკლედ აქ დავასრულებთ ჩვენ. შემდეგ ნუ მეორე ეპიზოდს და ხო, 6 დღე ვიდეოები აღარ გამოვა. 6 არა. 7 დღე. ერთი კვირა ვიდეოები არ დაიდება. არა მარტო ერთი კვირა, რამოდენიმე ერთ კვირაზე შეიძლება მეტი, იმიტომ რომ თბილისში არ ვიქნები, თბილისში არა, საქართველოში ძირითადად. ხო და ეგ არის და ეგ რა. აბა, წავედი. ბაი! გამოიწერეთ და დაალაიქეთ, გთხოვთ..